დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში შევეხმიანოთ გენერალ-მაიორს, ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის მრჩეველს ბატონ ვახტანგ კაპანაძეს. მე მას მივესალმები და ბატონ ვახტანგ, რაც მე ახლა მოვყვევი, ცხადია თქვენც უმეტესობას ამ ინფორმაციას თავადაც გაეცნობოდით. ალბათ დედამიწის მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვანმა ნაწილმა გუშინდელი ღამე, ვინც აქეთ ნახევარსფეროში ვართ, პირდაპირი მნიშვნელობით ლამის გაათენა, იმდენად მნიშვნელოვნად მიგვაჩნდა ამ შეხვედრის შედეგები. თუმცა ბევრი რამ კონკრეტული ჯერ არ ვიცი და ვერც იმას ვიტყვით, რომ რამე შედეგი დადგა. თუმცა ახლა რა ინფორმაციებიც მოვისმინეთ, მე ბოლო ნაწილს როცა ვკითხულობდი, საზოგადოებას ვაცნობდი New York Times-ის ინფორმაციას, თურმე პუტინი როგორ იქნება მზად, რომ ხელმოწერილი დოკუმენტი მიცეს, ესე იგი ევროპას და ამერიკას, რომ თავს აღარ დაესხმება, ესე იგი უკრაინას და ევროპას. ჩამეღიმა თავისთავად ცხადია, მაგრამ ეს ყველა ჩვენგანი სიმწრის ღიმილია, იმიტომ რომ ვინ თუ არა საქართველო მიცის რუსეთის მიერ აღებული ვალდებულებების ფასი. მათ შორის უკრაინასთან მიმართებაში ცხადია საზოგადოებას უნდა შევახსენოთ ბუხარესტის ხელშეკრულება, თუ არა ბუდაპეშტის, მე შეიძლება ხოლმე ერთმანეთში, რომლითაც რუსეთთან ერთად მსოფლიოს რამდენიმე წამყვანი სახელმწიფო, მათ შორის ისინი, რომლებიც ეხლა უკრაინას ამადლიან თავიანთ დახმარებას და ასე ვთქვათ, ახვეწნინებენ, შეიარაღება იქნება ეს თუ ფინანსები, ატომური ბირთვული არსენალის რუსეთისათვის გადაცემის სანაცვლოდ გამოვიდნენ გარანტებად მათი ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ხელშეკრულებით, რომელიც დაარღვია არა მარტო ახლა, ჯერ კიდევ 2014 წელს რუსეთმა. თქვენ როგორ შეაფასებდით თავად ამ შეხვედრას, მის მოსალოდნელ შედეგებს და განსაკუთრებით გვაინტერესებს თქვენი აზრი, აი დონბასთან დაკავშირებით როგორ ჩანს რა მოთხოვნებიც აქვს პუტინს, წმინდა სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით ეს რამდენად მოლაპარაკებადი თემებია? მოგესალმებით ბატონ გიორგი, მივესალმებ თქვენ მაყურებელს. ჩემის აზრით, იმდენად გადაღლილი იყო მსოფლიო, აი ამ ომისაგან და გადაღლილი არის ზოგადად ამ ომისაგან, რომ ზოგადად აი ამ შეხვედრის მოლოდინები ჩემის აზრით იყო ძალიან გადაჭარბებული, ჰიპერბოლიზებული იყო ეს მოლოდინები, რომელიც ფაქტიურად პრინციპში არ გამართლდა და არ გამართლებოდა, ვინაიდან უკრაინის გარეშე გადაწყვეტილებები ვერ იქნება მიღებული და ეს ვერც რეცხვის შეწყვეტა ვერ მოხდება და ვერც მშვიდობის დამყარებაზე წინ გადადგმული ნაბიჯები ვერ მოხდება. უამრავი მოსაზრება არის, მაინც ეს მოსაზრება არის საკმაოდ პოლარიზებული. არის დაწყებული იქიდან, რომ ეს იყო ტრამპის დამცირება, ეს შეხვედრა დამთავრებული იმით, რომ ტრამპი ამ შეხვედრიდან გამოვიდა დარწმუნებული იმაში, რომ საბოლოოდ დარწმუნებული იმაში, რომ რას წარმოადგენს პუტინი და შემდეგ ნაბიჯები იქნება გადადგმული მისი მხრიდან უფრო მკაცრი. მაგრამ ჩემის აზრით მე ტრამპთან მიმართებაში უპირველეს ყოვლისა მაინც ნაკლებ ყურადღებას მივაქცევდი იმას, რასაც ლაპარაკობს და უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევდი, რასაც აკეთებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ტრამპმა გასცა ყველაფერი, რაც შეეძლო, მიიღო არაფერი. ხელი ჩამოართვა დიქტატორს, ხელი ჩამოართვა ტერორისტს, ამავე დროს პუტინმა მიიღო ის მაქსიმუმი, რაც შეიძლებოდა აი ამ ვითარებიდან გამოეძრო და ამ ვითარებაში იყო ის, რომ იქნა გადატანილი სანქციები, რომელიც უნდა დაენიშნა ჯერ კიდევ 8 აგვისტოსთვის იმუქრებოდა ტრამპი და მოახდინა თავის ლეგიტიმაცია. დადებითი აი ამ შეხვედრიდან ჩემის თქვენ მიუთითებთ ორ მნიშვნელოვან შედეგზე თავად პუტინისთვის. პირველი ეს არის ნაწილობრივ მაინც ლეგიტიმაცია მისი კვლავ მსოფლიოს პოლიტიკურ არენაზე, ასე ვთქვათ, რაღაც პოზიციების წარმოდგენისა და მეორე ეს არის დროის მოგება, რომ სამხედრო მოქმედებები გააგრძელოს კვლავ და მოემზადოს იმ შემდეგი რაუნდისთვის, როცა უფრო მომგებიანი პოზიციებიდან შეძლებს დასავლეთსა და უკრაინაზე ზეწოლის განხორციელებას. მართალი ბრძანდები და პლუს კიდევ ერთი, მან შეძლო აი ამ მოლოდინში, ამ მოლოდინის გამოყენებით, მოლოდინის ეფექტის გამოყენებით გადაეწია ის სანქციები, რაც მას ემუქრებოდა, რაც რუსეთს ემუქრებოდა. ეს 8 აგვისტოსთვის გამოცხადებული ტრამპის სანქციები. დადებითად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ ეს შეხვედრა დასრულდა 3 საათით ადრე, გათვლილ დროსთან შედარებით. უარი ითქვა ვახშამზე და საერთოდ არაფერი არ ითქვა შედეგებთან დაკავშირებით, ფაქტიურად არაფერი არ ითქვა პრესკონფერენციაზე, რაც ნიშნავს, რომ შედეგები არ იქნა მიღწეული. ამავე დროს დადებითი არის ის, რომ უკვე ორშაბათს ზელენსკი ჩადის ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქნება შეხვედრა და რაც მთავარია, ევროპელი მოკავშირეები დგანან ზელენსკის გვერდით და არ ტოვებენ არც ერთ ფაზაში ამ მოლაპარაკებების, არც ერთ ფაზაში უკრაინას ერთი ერთზე, გინდაც ტრამპთან და გინდაც პუტინთან. ეს რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს. ეხლა თქვენი კითხვის მეორე ნაწილს რო დავუბრუნდეთ, რაც შეეხება უფრო სტრატეგიული, ოპერატიულ-სტრატეგიული თვალსაზრისით რა მნიშვნელობა გააჩნია დონბასს. აქ შეიძლება თვალნათლივ ჩანს, თუნდაც რო გადავხედოთ საბრძოლო მოქმედებების რუკას, თვალნათლივ ჩანს, რომ დონბასის დათმობით რუსეთი იკავებს კრამატორსკი. ჩვენ შეგვიძლია ეხლა ეს რუკა ვაჩვენოთ, თქვენთვისაც თვალსაჩინო იქნება და რაც მთავარია მაყურებლისთვის, რომ კარგად აღიქვან რაზეა ლაპარაკი. აი ეს არის სულ ბოლო მონაცემებით შედგენილი ახალი რუკა BBC-ს მონაცემებზე დაყრდნობით გავაკეთეთ და აი აქ ჩანს კარგად, დიახ. ეს არის მათი ტერიტორიულ ადმინისტრაციული საზღვრები და წითელი ხაზით მონიშნულია ის ტერიტორიები, რომელიც ეხლა ოკუპირებული აქვს, ასე ვთქვათ, რუსეთს. დიახ და აი კრამატორსკი, სლავიანსკი, რომელიც აგლომერაცია, რომელიც არის ძალიან კარგად ორგანიზებული თავდაცვის კუთხით, ეს ფორტიფიკაციის თვალსაზრისით, თავდაცვითი ზღუდეების თვალსაზრისით, ამის გადაცემის შემთხვევაში რუსეთი სამხრეთიდან უახლოვდება ხარკოვის რეგიონს და მნიშვნელოვან პლაცდარმს ქმნის შემდგომი შეტევისთვის. ეს იქნება 3 თუ 5 წლის შემდეგ, რაც ჭირდება, გამოთვლებით რაც ჭირდება რუსეთს ძალების მობილიზებისა, გადახალისებისა და შემდგომი აგრესიისთვის მომზადებისთვის. ამ შემთხვევაში ხარკოვი შესაძლებელი უფრო ადვილდება ხარკოვის მარყუში მოქცევა, ალყაში მოქცევა და ხარკოვის რეგიონის დაკავებაც. მე ვგულისხმობ სუმის ოლქიდან კვლავ განახლებას შეტევის, რომელიც ამჟამად იქნა შეჩერებული უკრაინელების მიერ და სამხრეთ-დასავლეთი მიმართულებიდან კრამატორსკის, სლავიანსკის მიმართულებით რაც იქნება კატასტროფა და ძალიან დიდი დანაკარგი მაყურებელს, ვინც არ იცის, უნდა უთხრათ, რომ ხარკოვი უკრაინაში სიდიდით მეორე ქალაქი არის, ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონალური ცენტრი და შესაბამისად ამ ხარკოვზე შეტევის ველის მოსუფთავება მართლა სამხედრო სტრატეგიული შეცდომა და მარცხი იქნება უკრაინის მხრიდან. აქ უბრალოდ რაღაცა ტიპის ტერიტორიების ტერიტორიალურ გაცვლაზეც არ არის საუბარი, საუბარი არის კარგად გამაგრებული საფორტიფიკაციო ნაგებობებით მომზადებული, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის გადაცემაზე ფაქტობრივად რუსეთის შეიარაღებული ძალებისთვის. მართალი ბრძანდებთ აბსოლუტურად და ხარკოვი ნუ დაგვავიწყდება, რომ იდეოლოგიურად არის ქალაქი, რომელსაც რუსები თვლიან ნოვოროსიის მომავალ დედაქალაქად. ასე რომ ამას ძალიან არა მხოლოდ სამხედრო მნიშვნელობა, არამედ სამხედრო პოლიტიკური და მორალური მნიშვნელობაც აქვს, როგორც უკრაინისთვის, ასევე რუსეთისთვისაც. ბატონ ვახტანგ, და ბოლოს რა მინდა რომ გკითხოთ, აი ეს მე მგონი ძალიან კარგად ჩანს რუკაზეც მნიშვნელობა ამ ტერიტორიების და თქვენ ახსენეთ სამხედრო სტრატეგიული და პოლიტიკური მნიშვნელობა რამდენად დიდია. მაგრამ როგორ შეაფასებდით ტრამპის ტაქტიკას? შეიძლება ბევრისთვის გასაგები იყოს, ახასიათებს ზოგადად ტრამპს, მაგალითად გუშინ ლუკაშენკოს რო ელაპარაკა, ჩვენ. ჩვენ არ ვიცით, როგორც ჩანს, მაინც უფრო მეტად ჰუმანიტარული ჩართულობაც იყო იქ, თუმცა არც თუ ისე შემთხვევითი, ხო, პუტინის მგზავრობის პარალელურად, მაგრამ იქაც რომ უაღრესად პატივცემულ თუ რაღაც ასეთი სიტყვებით მოიხსენია თავის ქსელში, მას ახასიათებს მოლაპარაკების სუბიექტის შემოყვანა ასეთი ტიპის დითირამბებით და ასე შემდეგ, რომ მიაღწიოს რაღაც შედეგს. აი ამ შედეგის პერსპექტივით შეხვედრას რა მნიშვნელობა ქონდა? თავად ტრამპმა თქვა, რომ ეს შეხვედრა მოსამზადებელი არის სერიოზული მოლაპარაკებისთვის, რომ ვიცოდე სინამდვილეში რა უნდა ამ პუტინს და რაზეა წამსვლელიო. აი ამ კითხვებზე პასუხს მიიღებდა ეს ტრამპი. თავად შეხვედრის შემდეგ ის უჩვეულოდ დაღლილად გამოიყურებოდა და უჩვეულოდ სიტყვაძუნწი იყო, განსაკუთრებით პუტინთან შედარებით. პუტინმა 8 წუთზე მეტი ილაპარაკა, კარგად მომზადებული ტექსტი და თაბახებით წაიკითხა ეს ყველაფერი. ტრამპმა ზეპირად თქვა რამდენიმე სიტყვა დასკვნილ ნაწილში და ბევრი კი არა, თითქმის არაფერი თქვა მიღწეულ შედეგებზე. სამ უშუალოდ თქვენ კითხვაზე გადავიდოდე, მინდა გამოვხატო ჩემი აღფრთოვანება ლუკაშენკოს მიმართ, რომელიც არის გროსმაისტერი, ანუ სხვადასხვა მიმართულებით მოქმედების და მუდმივად ტივტივის წყალზე პოლიტიკურ დინებებში. ასე რომ გაღფრთოვანებული ვარ ნამდვილად მითიც და ტრამპის გამოთქმა, რომ ერთი სული აქვს, როდის ჩავა და როდის ესტუმრება მინსკში ლუკაშენკოს, ესეც ძალიან სახალისოა, მაგრამ მაინც დავუბრუნდე ტრამპს და ვთვლი, რომ ტრამპი მაინც არის ბიზნესმენი. ტრამპი მუშაობს უპირველეს ყოვლისა თავის თავზე, ნუ რა ნუ მოვიტყუებთ, რომ მისთვის ყველაზე პრიორიტეტული ამჟამად ეხლა უკრაინის საკითხია, ანუ უკრაინა რუსეთის დაპირისპირების საკითხი, ის არის თავის თავზე მომუშავე პიროვნება უპირველეს ყოვლისა და ჩემის აზრით, აი მსგავსი წარუმატებლობა მის ეგოზე ძალიან მოქმედებს. ამას დავუმატეთ ისიც, რომ ამერიკის პრესაში საკმაოდ მკაცრი ნათქვამებია უკვე აი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ამერიკულ მედიაში და რა თქმა უნდა ასევე მისი გარემოცვაც ეტყოდა ტრამპს, რომ აი ამ ვითარებიდან ის წარმატებული და თეთრ ცხენზე არ გამოსულა. ასე რომ ჩემის აზრით მოსალოდნელია, მე მაინც ვთვლი, რომ მოსალოდნელია მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მკაცრი ნაბიჯები გადაიდგა ტრამპის მხრიდან. ერთი დადებითი კიდევ არის ის, რომ რა თქმა უნდა პირველ შეხვედრაზე ჩვენ გავიგეთ რაზე არის წამსვლელი რუსეთი, რას თავაზობს ამ ეტაპზე რუსეთი და ეხლა ნუ დაგვავიწყდება, რომ მან საკმაოდ დაწია ის თამასა, რომელიც მანამდე ქონდა. რაც გამომდინარეობს იქიდან, რა ვითარებაც არის ბრძოლის ველზე, ყველაფერი გადაწყდება ნამდვილად ნებისმიერი მოლაპარაკება გადაწყდება იმ ვითარებით, რომელიც ჩამოყალიბდება ბრძოლის ველზე და ბრძოლის ველზე ჩამოყალიბებულია ის ვითარება, რომ სრულდება უკვე გაზაფხულის კამპანია და რუსეთს რაღაც მნიშვნელოვანი გარდამტეხი გარღვევები და წამატებები არ გააჩნია. ამავე დროს უკრაინელების მიერ განხორციელებული დარტყმები, მნიშვნელოვანი დარტყმები რუსეთის ნავთობგადამამუშავებელ ინფრასტრუქტურაზე, ხო? რუსეთმა მიიღო 74 მილიარდი ზარალი უკვე აი ამით დაკავშირებით ეხლა იგივე უცხოური მედიის გადმოცემით. ასე რომ არ ულხის რუსეთს, მიუხედავად იმისა, რომ ის მზად არის გააგრძელოს ბრძოლა თითოეული შეიძლება ითქვას უკვე ბოლო რუს ჯარისკაცამდე. მადლობა ბატონ ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი ექსპერტიზისთვის. ვახტანგ კაპანაძე, გენერალ-მაიორი გვერთვებოდა.